მოკლედ ესეთი. საიქიოში შეხვდნენ ერთმანეთს ქართველი, სომეხი, რუსი. და ეხლა ეკითხებიან ერთმანეთს, ნუ როგორ მოხდი აქ, რა მოხდა? თურმე ამათი სამივე სიკვდილის მიზეზი ყოფილა მანქანა. აჰა. და ეხლა უნდა მოყვენ ერთმანეთთან, რომ რა მიზეზი. ნუ რუსი ყვება ეხლა, რომ ლადა კალინა მყავდაო და რაღაც ისე ტორმოზი დავაჭირე და ნუ მუხრუჭი რა და არ დამემორჩილა და მოკლედ გადაყირავ და მანქანა. თქვენ ძალიან ერკვევით ავტომობილის მარკებში, როგორც ვარ. ხო, ალბათ. ხო, რაღაც დაზუსტებურად ამბობთ ყველა. ხო, აქ საჭიროა ამის დაზუსტება. ნუ მოკლედ ასე იყო ამ კაცის მიზეზი სიკვდილის. ეხლა შემდეგი ქართველი, ქართველმაც ეხლა ქართველი კანეშნა ბლატნოი ტიპია, ეხლა და მეო BMW ბოლო მოდელი და ჩვენთან იქ პერევალზე მივდიოდი და მომიცურდა მანქანა და გადავბრუნდი და ნუ გარდაიცვალა ეს ჩვენი ქართველიც და ეს იყო მიზეზი რა ჩემი. ბოლოს ახლა სომეხი ხო იცით სომხები რა ტიპები არიან, ეხლა ცოტა სხვანაირები რა. მეო ფერარი მყავდაო და ესენი გაისუსენ რა ფერარი, ფერარი რა, მერე როგორ და მთელი ცხოვრებაო ვაგროვე, ვაგროვე, ვაგროვე და ვიყიდე ბოლო-ბოლო. მერეო მერე და მერე შიმშილით მოვკვდი. ვაუ, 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 ვაუ.